გლობალიზაციის პროცესი ცილებით უფრო ღრმა არის ვიდრე ინტერნაციონალიზაცია, რომელიც გულისხმობს მხოლოდ სახელმწიფოების შორის ურთიერთობების გაღვივებასა და გაღრმავებას. ის გლობალიზაცია სცილდება სახელმწიფოების მსოფლიოს, ანუ პროფესორ სახელმწიფოების სისტემას და მსოფლიოს აქცევს ერთიან სოციალურ სივრცეთ. ეს არის სტრუქტურული ცვლილება ადამიანის სოციალური და ეკონომიკური სფეროებში. სოციალური და ეკონომიკური პოლიტიკური აქტივობა იყო ორგანიზებული მხოლოდ ლოკალურ და ეროვნულ დონეზე და დღეს ეს პროცესი სრულიად შეიცვალა. ეს პროცესი ორგანიზებული არის უკვე ტრანსნაციონალურ და გლობალურ დონეზე. გადაწყვეტილებები რიგ რეგიონებში და რიგ სახელმწიფოებში მტკივნეულად აღიქმება მოსახლეობაზე, რომელიც ცხოვრობს მრავალი ათასი კილომეტრის დაშორებით ამ გადაწყვეტილებების ცენტრისაგან. მაგალითად, ასე ევროკავშირში მიღებული რაღაც გადაწყვეტილებები აგრარულ სფეროში შეიძლება მტკივნეულად იყოს აღქმული აზიის ან აფრიკის სახელმწიფოებში, რომლებიც აწარმოებენ აგრარულ პროდუქციას ევროკავშირში და ეწევიან ამ პროდუქციის ექსპორტს. ფაქტობრივად, მსოფლიო პოლიტიკა გამსხვილდა და მე-20 საუკუნის შუიდან გაჩნდა უამრავი რეგიონული ორგანიზაცია, ტრანსნაციონალური ორგანიზაცია და ქსელი, რომლებიც აქტიურად მოქმედებენ პოლიტიკურ სცენაზე დღევანდელ დღეს. 6400-ზე მეტი ორგანიზაცია იღებს მონაწილეობას გლობალური სამყაროს სხვადასხვა სფეროს რეგულირებაში. ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციები, ტელეკომუნიკაციების კავშირი, სხვა საერთაშორისო რეჟიმები და სხვა. გარდა ამისა, ამ სამთავრობოთა შორის ორგანიზაციებთან ერთად არის არასამთავრობო ორგანიზაციათა უშბელი არმია, სხვა მზარდი არმია, რომლებიც ეს არასამთავრობო ორგანიზაციები იქნებიან, ვრცელდებიან, სცილდებიან ეროვნულ საზღვრებს და მათი მოქმედების სფერო გადადის ეროვნულიდან, ანუ ლოკალურიდან გლობალურზე. ანუ გლობალიზაცია, ეს არის აგრეთვე ურთიერთდამოკიდებულების კომპლექსური ფორმა. გლობალიზაცია ქმნის ურთიერთდამოკიდებულების ფართო ქსელს არამხოლოდ სახელმწიფოებს შორის, არამედ სხვა ტიპის აქტორებს შორის. გლობალიზაცია, ეს არის დისტანციის შემოკლება. ჩვენ მაგაზე უკვე ის ვისაუბრეთ იმ კარდინალური რევოლუციის შედეგად, რაც არის საინფორმაციო რევოლუცია, და ერთ-ერთ ლექციაზე ჩვენ ამაზე დავისაუბრებთ. ქმნის ფართო გეოგრაფიულ და ადამიანის ცხოვრების მნიშვნელოვან სფეროებში მსოფლიოს ურთიერთკავშირებს. ანუ ფაქტობრივად ამცირებს დისტანციას, მაგრამ გლობალიზაციას მოსდევს მნიშვნელოვანი საზღვრების და განსხვავების წაშლა, გაქრობა სახელმწიფოთა შიდა და საგარეო საქმეებს და პოლიტიკას შორის. თავადა სახელმწიფოშიც, რა თქმა უნდა, ზოგიერთი ჯგუფი გაცილებით უფრო პატეტ არის ჩართული გლობალიზაციის პროცესში, ვიდრე მეორე სხვა ჯგუფი. ნუ ახლა ვთქვათ, აფრიკულ სახელმწიფოებში გლობალურ პროცესებში ჩართული ჯგუფი არის ძალიან მწირე. იქიდან გამომდინარე, რომ იქ არის ვთქვათ წოდომა ისეთი, როგორც არის ევროპაში ინტერგლობალურ კავშირებთან. საქართველოში მოგეხსენებათ, მობილური ტექნოლოგიების წყალობით ჩვენ შეგვიძლია გაცილებით უფრო სწრაფად კონდეს ცოტომა ინტერნეტთან და სატელეკომუნიკაციო საშუალებებთან, და ჩვენი მოსახლეობის რაღაცა გარკვეული ჯგუფი გაცილებით უფრო აქტიურად არის ჩართული გლობალურ პროცესებში, იმიტომ რომ აქვს, ვთქვათ, ინტერნეტი, მობილური კომუნიკაციების საშუალებები, მოგზაურობს, და ვიდრე, ვთქვათ, ჩვენი სახელმწიფოს მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, რომელიც არ არის ესე აქტიურად ჩართული, არ მოგზაურობს, ან ვთქვათ, არ გააჩნია ზომა ინტერნეტთან 24 საათი 24-ზე. ესეთ მაგალითია. თუმცა არსებობს გარკვეული განსხვავებები
გლობალიზაციასთან დაკავშირებით განსხვავებები ხედვებში, რა თქმა უნდა, რომელთა მიხედვით გლობალიზაცია არ არის თანაბარი პროცესი, რაც გულისხმობს, რომ ჩვენი სამყარო სხვადასხვა კუთხეში კიდევ ერთხელ გავმეორდები რაღაც დონეზე მოსახლეობა უბრალოდ არ მონაწილეობს გლობალურ პროცესებში და არ არის ჩართული გლობალიზაციაში. იქნება ეს კულტურული, სოციალური, ეკონომიკური გლობალიზაცია. სკეპტიკოსები მაგალითად თვლიან, რომ 11 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ სახელმწიფოებმა მაქსიმალურად გაამძაფრეს თავისი ყურადღება უსაფრთხოების საკითხებზე და 11 სექტემბრის ტერაქტის შემდეგ სახელმწიფო გახდა გაცილებით უფრო ჩაკეტილი, ვიდრე ის იყო მანამდე. მათი აზრით აგრეთვე გლობალიზაცია რეალურად განიცდის სტაგნაციას ეკონომიკური თვალსაზრისით და ეკონომიკური გლობალიზაცია ადრეულ საუკუნეებში ისგან უფრო მოქნილი და სწრაფი პროცესი იყო. დღეს სკეპტიკოსები თვლიან, რომ გლობალიზაცია დღევანდელ დღეს ეს არის ფაქტობრივად რეგიონალიზირებული, ვიდრე გლობალიზირებული. სამხრეთი ნახევარსფერო, ფაქტობრივად გარდა აზიის რამოდენიმე ინდუსტრიალურად განვითარებული სახელმწიფოებისა, არის ამ პროცესში ჩართული იმ სიხშირით, რომელთაც არის ჩართული, ვთქვათ, დასავლეთი. ეს გარკვეულწილად ბუნებრივია, იმიტომ რომ ინდუსტრიალურ სახელმწიფოებში კომუნიკაციური საშუალებები და სატრანსპორტო საშუალებები არის გაცილებით უფრო მაღალ დონეზე განვითარებული, ვიდრე ჩვენ მიერ დასახელებულ რეგიონებში, რაც განაპირობებს გლობალიზაციაში მათ ნაკლები ხარისხით ჩართვას, იმიტომ რომ იმისათვის, რომ დღევანდელ დღეს ადამიანი იყოს გლობალური პროცესების გლობალურ პროცესებში მაქსიმალურად ჩართული, საჭირო არის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, საჭირო არის ძლიერი ეკონომიკა, საჭირო არის აგრეთვე ძლიერი და განვითარებული საკომუნიკაციო ინფრასტრუქტურა. მოდით ახლა დავისაუბროთ რამოდენიმე ტერმინზე, რომელიც ჩვენ გვხვდება გლობალიზაციაზე საუბრისას. ეს ტერმინი არის გაფართოება, ანუ გლობალიზაცია ეს არის სოციალური, პოლიტიკური და ეკონომიკური აქტივობის გაფართოება, ისე რომ მოვლენებს, გადაწყვეტილებებს ერთ რომელიმე რეგიონში გავლენა აქვთ მსოფლიოს სხვა წერტილებში მცხოვრებ პირებზე. კონფლიქტი ან ბუნებრივი კატასტროფები მაგალითად რომელიმე რეგიონში წარმოშობს ტოვითა ნაკაც სხვა ქვეყნებში, ნუ განსაკუთრებით ჩვენ კარგად ვუყურებთ დღევანდელ დღეს კონფლიქტი ლიბიაში, ეს იმას ნიშნავს, რომ ტოვითა ნაკადი არის საკმაოდ მზარდი ევროპის მიმართულებით, განსაკუთრებით იტალიაში, იტალიისკენ. ლტოლვილთა ნაკადი თურქეთში გამოწვეული არის სირიაში არეულობებით, მანამდე აქ გამოჩენილი მაქვს ეკონომიკური სიდუხჭირე და სიღარიბე, აგრეთვე წარმოშობს ლტოლვილთა ნაკადებს, რაც აისახება კვაც ჩრდილოეთ ქვეყნებზე, ანუ ევროპის ქვეყნებზე ძირითადად საკმაოდ ნეგატიურად. ინტენსიფიკაცია ურთიერთკავშირების თითქმის ყველა სფეროში, სოციალური ცხოვრების დაწყებული ეკონომიკური დამთავრებული და ეკოლოგიით. ინტენსიფიკაცია აგრეთვე ერთ-ერთი ტერმინია, რომელსაც თქვენ ხშირად შეხვდებით გლობალიზაციაზე საუბრისას. აქსელერაცია გლობალური ინტერაქციებისა და პროცესების ევოლუცია მსოფლიო სატრანსპორტო და კომუნიკაციურ ქსელებში ზრდის სისწრაფესა და სიჩქარეს, რომელიც ხელს უწყობს იდეების, ამბების, სერვისების, კაპიტალის, ცოდნის, თუგნებაუთ ბიზნესის, ტექნოლოგიების გავრცელებას მსოფლიო მასშტაბით. გაღრმავება, კიდევ ერთი ტერმინი, გლობალური ინტერაქციების ინტენსიურობა და სისწრაფე დაკავშირებული ეგრეთ წოდებულ გაღრმავებასთან, ლოკალურისა და გლობალურის, ისე რომ ლოკალურს შეიძლება გავლენა ჰქონდეს გლობალურ გამოძახილებს და პირიქით, ხოლო გლობალურს ჰქონდეს ლოკალური ეფექტი.
და ხო, ჩვენ ამაზე უკვე ორიოდე სიტყვით ვისაუბრეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გავმეორდებით გლობალიზაციის სკეპტიკოზები, რომ დღეს მსოფლიო ეკონომიკა ნაკლებად გლობალიზირებულია ვიდრე 1870 ან 1914 წლებში. თანამედროვე მსოფლიო რეგიონალიზირებულია და არა გლობალიზებული, და პოლიტიკური ეკონომიკური აქტივობა კონცენტრირებულია განვითარებულ სამყაროზე. აგრეთვე მსოფლიოს მოსახლეობის დიდი ნაწილი არ არის ჯერომდან ჩართული გლობალიზაციის პროცესში. სახელმწიფო ძალაუფლება, საზღვრები და ნაციონალიზმი მზარდია. მიუხედავად გლობალიზაციის პროცესისა, გლობალიზაცია არის დასავლური ფენომენი, რომელიც ადლიერებს მხოლოდ დასავლეთის პოზიციებს და ემხურება მათ ინტერესებს. გლობალიზაცია სხვადასხვა სახით წარმოდგენილი არის თითქმის ყველა სფეროში. ჩვენ გვაქვს თანამედროვე გლობალიზაციის სახეები, ეს არის ეკონომიკური, სამხედრო, სამართლებრივი, ეკოლოგიური, კულტურული და სოციალური, და მოდით განვიხილოთ თითოეული მათგანი საკმაოდ მოკლედ. დავიწყოთ განხილვა ეკონომიკური გლობალიზაციით. ეკონომიკური გლობალიზაცია, ესე იგი, ეს არის მსოფლიო ვაჭრობის, ფინანსებისა და წარმოების განვითარება. ქმნის გლობალურ ბაზარს, მულტინაციონალური კომპანიები ქმნიან თავის პროდუქტებს, სერვისებს და მარკეტინგს უწევენ და ასახებენ თავის პროდუქციას მსოფლიო მასშტაბით. გლობალური ფინანსური ბაზარი და სააგენტოები აწესებენ რომელიმე სახელმწიფოების საკრედიტო რეიტინგს, როგორც ფიჩი. Ну, ეს არის ფაქტობრივად გლობალური ეკონომიკური გლობალიზაცია. ახლა მე არ მინდა ჩავუღრმავდე თითოეულ ამ კომპონენტს, იმიტომ რომ ამაზე გვექნება ჩვენ საუბარი ლექციების პერიოდში, ამიტომ მოდი დავკმაყოფილდეთ მხოლოდ ისეთი ძალიან მშრალი აღწერით, რაც არის მოცემული ძირითადად სლაიდზე. სამხედრო გლობალიზაცია, ეს სამხედრო გლობალიზაცია ითვალისწინებს იარაღით ვაჭრობას, მასობრივი განადგურების, იარაღის გავრცელებას, ტრანსნაციონალური სამხედრო კორპორაციების გავრცელებას მსოფლიო მასშტაბით. უსაფრთხოების სექტორში კერძო გასამხედროებული ტიპის კომპანიების გავრცელებას, ტრანსნაციონალური ტერორისტების ქსელების გავრცელებას და ამ ქსელებთან სახელმწიფოების ბრძოლას. სამართლებრივი გლობალიზაცია ითვალისწინებს ტრანსნაციონალური და საერთაშორისო სამართლის გავრცელებას, ადამიანის უფლებათა დაცვასა და მის გავრცელებას როგორც რეგიონალურ, ასევე გლობალურ დონეზე, ევროპაში რეგიონალური ინსტიტუტების გავრცელებას, რომლებიც იცავენ, ვთქვათ, ადამიანის უფლებებს და ასე შემდეგ. კულტურული გლობალიზაცია, ეს არის პოპკულტურის გავრცელება, გლობალური მასკულტურის დანერგვა, მედია კორპორაციების ქსელების მეშვეობით. ეს კულტურული პოპკულტურა და მასობრივი კულტურა საკმაოდ სწრაფად ვრცელდება მსოფლიოში. ვთქვათ, ამის მაგალითი შეიძლება იყოს MTV, VH1, უამრავი ესეთი მუსიკალური ან ვთქვათ კულტურული არხი. ამავდროულად ეროვნული და ეთნიკური, ნაციონალისტური განსხვავებები იჩენს თავს ეთნიკურ და ეროვნულ დონეზე, იმიტომ რომ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი იწყებს პოპკულტურის თავისი ნაციონალურობის და ნაციონალურის და ეროვნულის დაცვას და ფაქტობრივად ეწინააღმდეგება აი ამ პოპკულტურის გავრცელებას და გლობალური მასობრივი კულტურის გავრცელებას. ძალიან ცოტა კულტურა არის ჰერმეტიული დღევანდელ დღეს, ფაქტობრივად ძალიან ცოტა კულტურა არის მოწყვეტილი გლობალიზაციას და არ განიცდის გლობალური კულტურის გაგებას. Ну, ალბათ შეიძლება პიგმეის ტომები, თუმცა იქაც გლობალიზაცია რაღაცნაირად არის შესული. ფაქტობრივად ნებისმიერი კულტურა, ნებისმიერი ეთნიკური ჯგუფი ისე თუ ასე განიცდის აი ამ გლობალური და მასობრივი კულტურის გავლენას, რაც ერთ შემთხვევაში არ არის
ცუდი, ხოლო მეორე შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ის რომ მიჩანს ნაციონალისტური ის რომ აი ამ კულტურის ზეგავლენის ეს ჯგუფები ცდილობენ გარკვეულწილად თავის დაცვას, არც ეს არის ბოლომდე ნეგატიური მოვლენა. მოდიშტე ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ მომდევნო ლექციების დროს, როდესაც დავისაუბრებთ კულტურაზე, გლობალიზაციაზე და კულტურაზე. Ну, со глобализацияში ეს არის миграция სამხრეთიდან ჩრდილოეთით, აღმოსავლეთიდან დასავლეთით. მიგრაციას ჩვენ შევეხებით შემდგომ. კრიმინალური გლობალიზაცია ეს საინტერესო თემა. კრიმინალური გლობალიზაციის გლობალიზაციაზე საუბრისას ჩვენ ვისაუბრებთ ისეთ ფენომენებზე, როგორც ვთქვათ, ნარკოტიკები, ვაჭრობა, იარაღი, ვაჭრობა, ტრაფიკინგი, ფულის გათეთრება, სხვა კრიმინალური, ტრანსნაციონალური და გლობალური კრიმინალური აქტივობა, მაგრამ ძირითადად გლობალიზებულია ნარკოტიკები, ვაჭრობა, იარაღი, ვაჭრობა, ფულის გათეთრება და ტრაფიკინგი. ეს არის ისეთი ძირეული 4 კომპონენტი თანამედროვე კრიმინალური გლობალიზაციებისა. ახლა რაც შეეხება გლობალიზაციის სხვა ელემენტებს, ახლა მეორე ამაზე ვისაუბროთ ამ ლექციის მესამე ნაწილში.